Curnalobat urbelebit, medicinist doctori, umaglesi categorii, sekimim curnalobs, gulis ukmarisobas, artrits, artros, herhemlis, tiakars, natolebs, sheuhorcebel, cerilobs, telefoni, huti, shvidi, erti, nol shvidi, otmuzat ertmeti, ormuzda erti. Scenariul este amlebit cu naloba calak maneuș. Când jamteluba se izurne pe sekimi, pitoterapeuti, iuri burdilace. Igi amzade pe samleps, romelic cu nalob șemdeg da avadebs. Tolmet gođanat slavi sculovani da avadeba. Nagulis bushtis antebada nagul kenjovani da avadeba. Kronikuli hepatiti. Tirkmilis antebada tirkmilis kenjovani da avadeba. Shardis bushtis anteba. Tsuamo shardvis dros. Kronikuli koliti. Araspecifiuri sculovani koliti. Kronikuli gastriti. Magali da dabali mjavianuba. Osteokondrozi. Marilebis da groeba. Kronikuli astma. Kronikuli bronkiti. Sashulosno santeba. Kista. Kronikuli prostatiti. Prostatis adenoba. Mastopatia. Shardis bushtis ksoulovani tsarmonakni. Frontiti, haimoriti, kronikuli riniti, paradontozi, kemaroi, inkurneba kronikuli diabeti da gatschimoneba kargi shedegit. Isamarti kalaki Marneuli Lagidzis kucha numeri 36, telefoni 551 10 59 74, ekimi Grigol Burdiladze. Marneulis municipalitetis sakrebulos genderuli sabchos pirveli sxtoma gaimarta. Prezentatsias genderuli sabchos tsevrebis garda sva dainteresebuli pirebits esrebodnen. Sxtoma sakrebulos tomjdomare Amiran Gheorghadze uzqveboda, romelis amavdroulad kanonis shesabamisat genderuli sabchos tomjdomaretsa. Moexsenebat ro vimdinare tslis 6 februars sakrebulos sxtomaze მიიღეთ დებულება და გადაწყვეტილება რათა sakrebulos შექმნილიყო genderuli თანასწორობის საბჭო და დღევანდელი დღე იყო პირველი შეხვედრა, ეს იყო გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა, ესრებოდნენ დღევანდელ დომას საბჭოს წევრები და ასევე მოწვეული იყო სახალხო დამცველი ჩვენს რეგიონში, ქალბატონი მარიამ გვიდიანი და ძირითადად გავიარეთ სამომავლო გეგმებზე, ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე და პრიორიტეტებზე. Am etapze genderul sabčos, radkma unde ger arax gegma, tumca v musha opt, da pirueli rasac gawak etep te zikneba teme bidan amogebuli statistika, romaši stagoh parabian sakrebulos cevrebic, da agretve meri sa armat genlebi shoda shoda temši, da teritoriul erte ulepši, gokneba statistika shoda shoda temši, ano ramdeni martohela deda, otkvat martohela mama, an rogori mocola dičgup hebi kos, musha opt uke samokmeda gegma ze sabčo, da uahlos mamuaši šemi musha opt, čveri municipalitate 60. Genderul საბჭოს დღევანდელი შეხვედრა ძირითადად გაცნობიტი ხასიათის იყო. Სხდომაზე იმჯერეს და განიხილეს იმ სამოქმედო გეგმის შესახებ, რომელზეც გენდერული საბჭო მუშაობას აპირებს. Პრეზენტაციას არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან ერთად სახალხო დამცველის აპარატის წევრიც ესწრებოდა. Შედგა სამუშაო შეხვედრა გენდერული თანასწორობის საბჭოს შექმნასთან დაკავშირებით, იყო გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა. საბჭოს წევრებთან წარმოადგენს თავიანთი ხედვა და პოზიციები საბჭოს ფუნქციონირებასთან დაკავშირებით. Ჩვენც რასაკურველია ჩვენი მანდატის ფარგლებში რეკომენდაციებზე ვისაუბრეთ და ვისაუბრეთ იმ ხედვაზე, ზოგადად რას ხედვა აქვს სახალხო დამცველს გენდერული თანასწორობის კუთხით რეგიონის მასშტაბით და გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა შედგა, მაგრამ სამომავლოდ უფრო გეგმათ ვჭიდროთ თანამშრომლობა და იმედი გვაქვს რომ ჩვენი რეკომენდაციები და ასევე გამოცდილება საბჭოს დაეხმარება რომ შედეგიანი იყოს საბჭოს მუშაობა და ფუნქციონირება. დებულება რომელიც მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულომ დაამტკიცა გულისხმობს მუნიციპალიტეტში გენდერული თანასწორობის დაცვას, ადგილზე დისკრიმინაციის გამოვლენას და მისი აღმოფხვრის მიზნით შესაბამისი ღონისძიებების გატარებას. Upaso გამოკვლევები კლინიკა ევექსში 26 თებერვლიდან 1 აპრილამდე მარნეულში შოთა რუსთაველის ქუჩა ნომერ 53-ში ახალი პოლიკლინიკა ადგილობრივ მოსახლეობას თავაზობს ექიმების კონსულტაციებს სრულიად უფასოდ. მოქალაქეები კი ლაბორატორიულ და დიაგნოსტიკურ კვლევებს 30%-იანი ფასდაკლებით ჩაიტარებენ.
უფასო გამოკვლევები თავისთავად მნიშვნელოვანია, რომ ხელმისაწვდომობა აქვს ნებისმიერ მოქალაქეს ახლა დღევანდელი ცხოვრება, ვიცით რომ უმეტესად გაჭირვების ცხოვრება საქართველოში და შეუძლია მიიღოს შესაბამისი გამოკვლევები, ვისაც რა აწუხებს ეგ თავისი და ძალიან მნიშვნელოვანია. Და თუ რაც უფრო ვრცელი იქნება ესეთი აქციები, ვით უფრო კარგი იქნება მოსახლეობის ალბათ რა ვიცი. Mă pierdat cum a copilul var. Clinica și mă vedi ca să sincer. Mi-ți trebuie să pasu acția are. Să eu cumtă mi-i cabi. Zalgen cargi e cum e biarien. Dar ala surce vom acum obi de stai sarge blos. Am clinic este mom să cumpărit. Chiar dacă se face acția gamus ca de boli romis parclip șeț. Telu marti tu zgama lubași. Pirul apelam de mos aflu așa uzi rami cos nevismiri. Specialist este constatia absolută de pasu da damate bit. Laboratorul instrumentul colegiului se face acția se gamus ca de boli. Uzdat procente de pas da clebit. Acțiunile parcalepsi, ertitvis, ganmaulobași, adgelobri, mosahleoba, sruliat upasod mireps, piradie chimis, optalmologis, endocrinologis, neurologis, sogade chirurgis, ginecologis, otorinolaringologis, dermatologis, urologis, angiologis, consultațieps. Sametin corporația EUXI, aris, savant, febis de policlinică, vis, olaze, didixelis, acatveloși. Ის ოპერირებს ფაქტობრივად ყველა ქალაქში, მათ შორის მანეულშიც. Სამედიცინო კორპორაცია ევექსი მანეულის პოლიკლინიკაში მოსახლეობას შეუძლია მიიღოს სრული ამბულატორული მომსახურება ერთ სივრცეში. ასევე უნდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი პოლიკლინიკა ჩართული არის საყოველთაო ჯანდაცვის მართვის პროგრამაში და აღნიშნული პროგრამით, რომელშიც რეგისტრაციას ასევე აბსოლუტურად უფასოა, მოსახლეობას აქციის არ აქციის პირობებში შეიძლება ასე ვთქვათ მიიღონ საფინანსო დაფინანსებით თითქმის 100%-მდე სხვა სოკოლები და კონსულტაციები. Თანამედროვე ინფრასტრუქტურით, უახლესი თაობის მაღალტექნოლოგიური სამედიცინო აპარატურითა და კვალიფიციური პერსონალით დაკომპლექტებული სამედიცინო ცენტრი პაციენტებს საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამის მომსახურებას შესთავაზებს. Არნეულის მუნიციპალიტეტში გაზაფხულის შემობრძანება აღნიშნეს. საჯარო ბიბლიოთეკამ ყველასათვის საყვარელ პოეტს, პროზაიკოს და ექიმს ნანა ცინცაძეს უმასპინძლა. მან საკუთარი შემოქმედება და ამსტრეს საზოგადოებას დღეს კიდევ ერთხელ წარუდგინა. Მე ნატრალოქსნება და სიმატოვე, ტრამანის სიგელს ნოსტალგია მომეძალა. Რომ გინატრეს სწორედ მაშინ მიმატოვე. Მიმატოვე გაზაფხულის შეშლილ ღამეს, როცა მიწამ სამ კლავებზე დაიწვინა, არ ვიცო მიიყავი, რა გინდოდა. Ხორცი მთხოვე, სულმა თხოვნა დაიწვინა. Მე ვარ ალბათ ხვებზე უფრო ცოდვიანი, მაგდანელოს უკან ვიდეო ფეხშიშველი, ღმერთო ერთხელ ზეცისკარი გამიხსენეთორებისე, ვეღარა თუ ვერ მიშველი, ღმერთო ერთხელ ყველაფერი ამიხსენი, რომ მეც ვთხოვო ნიშანდება შენი ფიქრით, ტრავალის სიმგელს, ნოსტალგია მომეზალა და ვერაფერს ვერ უშველი მხოლოდ ფიქრით. Ანა ცინცაძე საკუთარ მკითხველს სიყვარულზე, მეგობრობაზე და იმ გრძნობებზე ესაუბრა, რაც მისი შემოქმედების შთაგონების წყარო გახდა. მის კალამს ეკუთვნის სიყვარულის თემაზე შესრულებული არაერთი შედევრი. 28 თებერვალია, ზამთრის ბოლო დღე. Დღეს ვაცილებთ ზამთარს და ხვალუკვე შევხვდებით გაზაფხულს. ამ დღესთან დაკავშირებით მოვიწვიეთ ქალბატონი ნანა ცინცაძე, ექიმი, პოეტი, პროზაიკოსი. დღეს გვექნება მასთან შეხვედრა. მოწვეული სტუმრები ყავს მასწავლებლები მარნეულის მუნიციპალიტეტიდან და საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იქნება ამ დღესთან დაკავშირებით. Იმ ჩამოთვლის მიზანი არის ურთიერთობები ადამიანებთან. დღევანდელი დღე იყო ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი დღე, იმიტომ რომ ჩავამვედი საქართველოს ამ ულამაზეს მხარეში, განსაკუთრებით მარნეული იმით არის მნიშვნელოვანი, რომ არის ეროვნებით შერეულია, არ არიან მხოლოდ ქართველები და აი განსაკუთრებით ის მომენტი, რომ ჩვენთვის 21 საუკუნეში ყველა ადამიანი ერთმანეთთან ერთნაირად საყვარელია და ჩადიხარ იმ ადამიანთან, რომლებსაც განსაკუთრებით არა ქართველებს უყვარ შენი შემოქმედება, უნდათ შენთან შეხვედრა, ამაზე დიდი ბედნიერება რა უნდა იყოს. მე მინდა ყველა იმ ქალბატონს, ყველა იმ მამაკაცს, რომელიც დღეს მოვიდა, შენთან გადავუხადო მადლობა, რომ არა ისინი, ხომ არაფერს არ ექნებოდა ფასი. დღევანდელი დღე იყო მართლა სიყვარულის დღე, მართლა რაღაცა სხვანაირი ურთიერთობის დღე და თუ ბევრი დღეები გვექნება ადამიანებს ასეთი, ჩვენ უფრო კარგები ვიქნებით, უფრო მეტად გვეყვარება ერთმანეთი, უფრო მეტად ვიდგებით ერთმანეთის გვერდით. ბოლოს და ბოლოს შემოქმედება რა არის? შემოქმედება ხო ემსახურება სიყვარულის გაძლიერებას, ემსახურება ჩვენ ერთმანეთს
tan urtiertobis met sitpos da tu qualaferi dges iqo da memgoni iqo memgoni lamazat gavatsilet marneulshi zamtari dgvandeli shekhvedra aso vtkat etmoboda gavatsilet zamtari da raga gazapuli shemobzanebas stumrat iqo kabatoni nanatsintsaze da zalyan lamazi sagamo gamoida tsakvikitxe zalyan saintereso leksebi proza gagvatsno tavisi shekhedulebam qualafertan dakavshirebit da მე წინასწარ ვულოცავ ყველას დედის დღეს და გაზაფხულის შემობრძანებას. ღონისძიების ორგანიზატორი მარნეულის მუნიციპალიტეტის მერია და კულტურის სამსახური იყო. Პოეზიის საღამოს მონაწილე ქალბატონებს კი ორგანიზატორებმა ქალთა დღესასწაულები წინასწარ მიულოცეს და საჩუქრად ყვავილების თაიგულები გადასცეს.